გინდა შეცვალო შენი რეალობა? პირველ რიგში შეცვალე ის, რასაც შენს თავზე ამბობ. როცა იძახი არ გამომივა, შენ თავად აჩერებ ენერგიას. როდესაც ამბობ, ძალა მემატება მუდმივად და ამიტომ მე ყველაფერი შემიძლია, შენ აძლიერებს სინამდვილეს, რომელიც გინდა რომ არსებობდეს. გონება იწერს ყველაფერს, რასაც ყოველ დღე იმეორებ როგორც ხმამაღლა, ასევე გონებაში. სიტყვები პროგრამებია და როცა ამ პროგრამებს შეცვლი, შეიცვლება გარე სამყაროც. დაიმახსოვრე ეს ფრაზები და გაიმეორე რამდენიმეჯერ დილაობით. დღეს იდეალური დღეა, რადგან შევქმენი მე თავად ასეთად. დღეს მე ვიზიდავ ყველაფერს პოზიტიურს და სასურველს. ჩემი გონება მუდმივად მუშაობს ჩემს სასიკეთოდ. მე ვარ ჩემი რეალობის შემოქმედი. არ დაელოდო გარე სამყაროს შეცვლას. შეცვალე გონების კოდი და ყველაფერი შენს ირგვლივ გარდაიქმნება. ეს არის შენი ძალა. შენ ხარ სამყაროს თანაშემოქმედი.